სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირება გორის აგრალურ ბაზარში. ერთმანეთს სამოქალაქო მოძრაობისა და ქართული ოცნების მხარდამჭერები დაუპირისპირდნენ. რა გახდა მათი გაღიზიანების მიზეზი და რა განცხადებები გააკეთეს მხარეებმა, დეტალები ნახეთ ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტში მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში ზუსტად 22 საათზე. ერგნეთში ქართულ-ოსური მეგობრობის ხეივანი გაშენდა. აქტივობის ფარგლებში პედაგოგებმა, სკოლის მოსწავლეებმა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა ქართულ და ოს ხალხს შორის მეგობრული ურთიერთობის დამყარების მიზნით ხეები დარგეს. უფრო ცოტა ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ ზუსტად 22 საათზე დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში.